ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ონის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის ფონდსაცავში და ბატონი დავით ჯაფარიძე მოგვიყვება, როგორ ცხოვრობდნენ ადამიანები რაჭაში, რა ეცვათ, რა საქმიანობდნენ, როგორ იკვებებოდნენ და ასე შემდეგ. ყველაზე მრავალფეროვანი, მრავალრიცხოვანი კოლექცია, რომელიც აი ჩვენს ფონდებშია დაცული, ეს გახლავთ ეთნოგრაფიული მასალები. აი თქვენც კარგად ხედავთ, აი რაც ყოფაში იყო, ის ნიმუშებია, აქ არტეფაქტებია წარმოდგენილი. აი ფერადი თაროებზე ხედავთ, აი ფერადი ლითონისაგან დამზადებული, აი ნაირგვარი ინვენტარი არის, ჭურჭელი, დიახ, აი კარდალები, თუნგები, თუნგურები, სამოვრების კოლექციები, სამოვრები მოგეხსენებათ აი რუსული წარმოების გახლავთ, აი ქალაქ ტულაში მზადდებოდა ყველაზე ესეთ საუცხო სამოვრები და ჩვენთანაც გავრცელებული იყო არყისახტელი ქვაბები, სპილენძისაგან, ფერადი ლითონისაგან დამზადებული ჭურჭელი არის, აი ქვაბები, ქვაბების სხვადასხვა მოდიფიკაცია, ნაირსახეობებია წარმოდგენილი, აი ფარნები, ლამპები, ასეთი დიდი ფარნებით ნათდებოდა ქუჩები და მოედნები, აი ელექტროენერგია, როდესაც არის. აი ტაფების კოლექციებია წარმოდგენილი. აი შუაცეცხლის იმიტაცია არის, აი ნახეთ, კერიის ქვები, ოთახის ცენტრში იყო შუაცეცხლი, აი კერიის ქვები, აი კერიის ჭაჭვებია. აი ეს გახლავთ სამკვრე სანათურები. ეს არის რაჭის მთიანეთისთვის დამახასიათებელი ეთნოგრაფიული ნიმუშები. ეს ოთახში იყო ჩამოკიდებული, კვარს დააწყობდნენ ზედ, წაუკიდებდნენ ცეცხლს და გაანათებდნენ ოთახს. ანუ თანამედროვე ჭაღის ფუნქციას ასრულებდა. აი რო წარმოიდგინეთ, აი ცეცხლი რო დაენთებოდა, აი როგორი შუქჭდილები აირეკლებოდა კედლებზე. აი ნახეთ, აი ვერძის თავებია, ხო, აი ეს უნდა მეთქვა, ეს ვერძის თავები ძალიან ეს ალამაზებდნენ გარემოს. ძირითადად უფრო აი დღესასწაულების დროს, სტუმრიანობის დროს ანათებდნენ აი ესეთი სამკვრეებით ოთახს. ძირითადად შუაცეცხლით ნათდებოდა. ბატონ დავით, აი ეს მაგალითად რა პერიოდ? აი ეს დაახლოებით არის მე-19 საუკუნე, მე-19 საუკუნის ნიმუშებია, ძირითადად მთისრაჭისთვის არის დამახასიათებელი. სვანეთშიც აი საუცხოო სამკვრეებია. სვანები ლამტვარალს ეძახიან ეს სამკვრეები. ეს არის ოჯახის საუფროსო საკარცხული. დიდი ოჯახები იყო, რამოდენიმე ათეული სულისაგან შედგებოდა ოჯახი, 30, 40, 50 ადამიანი ცხოვრობდა ერთ ოჯახში და ოჯახი ყოველთვის ირჩევდა უფროს მამაკაცს, რომელიც ხელმძღვანელობდა ოჯახს, წინამძღვრობდა და საუფროსო სკამია. ოჯახის უფროსი ჯდებოდა მხოლოდ საკარცხულზე. იყო ტრადიცია, რომ განსაკუთრებულ საპატიო სტუმარსაც დააბრძანებდა ოჯახის უფროსი საკარცხულში, მაგრამ ის საპატიო უნდა ყოფილიყოს და განსაკუთრებული. აი საქსოვი დაზგა, აი ნახეთ. ხალიჩები, ფარდაგები, ხურჯინები, ჩოხები იქსოვებოდა. აი ჩაიდნების კოლექციები ამ თაროზე წარმოდგენილი, ნახშირის უთუები, ელექტროენერგია რო არ იყო, აი ბევრმა გამართა ესეთი უთუები 90-იან წლებში. საუბედუროდ ესეთი ეპოქა იყო. ეს არის სასმისები. სასმისები, აი ამ თაროზე წარმოდგენილი არის ღვინის სასმისები ხისაგან დამზადებული ქვიშინები, კვატუშები, კათხები. რაჭა მეღვინეობა მევენახეობის თვალსაზრისით ერთ-ერთი გამორჩეული რეგიონი გახლავთ. 80-მდე ადგილობრივი ვაზის ჯიში ხარობდა რაჭაში. ყველაზე ბრენდირებული ღვინო მოგეხსენებათ ხვანჭკარა არის რაჭული, რომელიც ორი ჯიშისგან მზადდება, უჯურეთულისაგან და ალექსანდროულისაგან. აი ნახეთ როგორი ლამაზი სასმისები არის. აი სამთვალა, 4 თვალა, 2 თვალა სასმისები. ესენი კათხები არის. აი ნახეთ, დამხელა კათხები არის. აი საქართველოს ეთნოგრაფიულ ყოფაში 6 ლიტრიანი ესეთი კათხა დასტურდება, აი ყველაზე დიდები რა. ანუ ეს ნიშნავს, რომ ადამიანი 6 იყვნენ განსაკუთრებულად ესეთი ცნობილი თამადები, ვისაც შეეძლოთ განსხვავებული სადღეგრძელო ამ კათხით დაელიათ. აი მაგალითად რაჭულებს ყავდა ესეთი ლეგენდარული თამადა აღდგომელა გლოველი, რომელიც რა ვიცი
დაახლოებით 20 litrას თუ მეც სვამდა кейფის დროს და ახლა მისთვის ახლა ეს არაფერი არ არაფერი არ იყო 6 ლიტრიანი. ნუ რამოდენიმე სტალებდა кейფის დროს ესეც კათხას. აი ნაირგვარი ხის ნიმუშები არის აი ამ თაროებზე წარმოდგენილი, რაც ყოფაში იყო. მუსიკალური ინსტრუმენტები. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ რაჭვალები თან სვავდნენ, თან ილხენდნენ, თან кейფობდნენ და აი თან იმღერდნენ, დიახ. აი ადგილობრივი მუსიკალური ინსტრუმენტი უფრო არის აი ჭიანური, გუდასტვირი, დაირა. გარმონები შემდგომ შემოდის, აი უფრო აი მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში შემოდის ევროპიდან რუსეთში და რუსეთიდან მერე საქართველოში. აი ფანდური არის, ჩონგურია წარმოდგენილი, გრამაფონი, პატეფონი, მანდალინა ევროპული მუსიკალური საკრავია და ჩანგი ნუ სვანურია. ჩვენ მეღვინეობაზე ვისაუბრეთ, ეს არის საწნახელი, დიდრონის საწნახელია წარმოდგენილი. ბევრად დიდი საწნახელები არსებობდა აი რაჭის ეთნოგრაფიული ყოფაში, მაგალითად აი გრამიტონ გელოვანი იყო ასეთი ჟოშხაში მცხოვრები თავადიშვილი, რომელსაც ჰქონდა ძალიან დიდი საწნახელი, საიდანაც ჩამოდიოდა 5 ტონა წვენი, წარმოიდგინეთ 10 ტონამდე ყურძენი ჩადიოდა, იმდენად დიდი საწნახელი ჰქონდა ამ თავადიშვილს. აი დაახლოებით რა ხისგან მზადდებოდა? ეს მზადდებოდა თხილისგან და ცაცხვისგან. საუკეთესო საწნახელი იყო მაინც ცაცხვის ხისაგან, მაგრამ იყო თხილის საწნახელები. ყველას უკვირს აი ამხელა თხილი დათრილა იზრდებოდა ტყეებში და დიახ თხილის საწნახელი გელათის კოდით ცნობილი არის. გელათში აი დიდი დიდრონი კოდი რო არის, რაჭის მთებიდან ჩატანილი კოდია. დაახლოებით აი ესეთი დიამეტრი აქვს ამ კოდს. ანუ ამიტომ გასაკვირი არ არის თხილის საწნახელები, მაგრამ საუკეთესო მაინც ცაცხვის საწნახელი. ცაცხვი ითვლება. საშუალო ზომის ადამიანი იმალებოდა ამ საწნახელში, იმდენად დიდი საწნახელები არსებობდა, ძალიან გრძელი საწნახელები იყო. ზოგჯერ საწნახელი მიქონდათ და მე რეაშენებდნენ მარანს. ვერ შექონდათ, აი წარმოედგინეთ. ესეთი დიდი საწნახელები. გავაგრძელოთ ახლა გზა. აი ძველებული აი სასწორები, მონადირის ხელჯოხებია წარმოდგენილი. თავისი პირებით. მუჯირა ქვია ესეთ ჯოხს, ყველა მთაში მაინც განსაკუთრებულად ყველა მონადირეს ჰქონდა ესეთი ხელჯოხი, გაეხმარებოდა მას გადაადგილების დროს კლდოვან, აი ესეთ ყინულოვან ადგილებში. ამავდროულად აი დაჭრილ ნადირსაც დაამარცხებდა. ლითონისგან შექმნილი რკინის არტეფაქტები არის ამ კუთხეში წარმოდგენილი. აი ფეოდალურ ხანაში შეიძლება ითქვას, რომ რაჭა მოწინავე კუთხე არეალი იყო, სადაც აი მზადდებოდა ეს არტეფაქტები, რომლებიც აქ არის წარმოდგენილი. ყველაზე მძლავრი კერა, აი ფეოდალურ ხანაში მონიშნული აქვს დაახლოებით მეცნიერებს 30-მდე მძლავრი კერა და ერთ-ერთი მძლავრი კერა გახლავთ სოფელ წედიშში, სადაც აი მაღაროები იყო, აი მაღაროებიდან მოიპოვებდნენ ლითონს და სწორედ ამ ლითონის ძირითადად ამ ლითონისგან შექმნილი ნიმუშები არის, რკინის ხელადი არის აქ წარმოდგენილი. აი სხვადასხვა ნიმუშებია თქვენს კარგად ხედავთ, ეს შესაძლებელი გახლავთ აი შამფურები, 5-თა, 3-თა შამფურები, მწვანე წარმოადგენდნენ, ეს ტრიალობდა, დაბლა ნაკვერწყალი იყო და გემრიელად წვებოდა წყალი. აი ასტამებია, საკეცურებია, შამფურები, ჩანგლები, აი ნამგლების, ცელების კოლექციები, როგორი იყო აი ძველი ცელები, აი ნამგლები. სამშო იარაღები. აი ფიცრის გამოსახერხი ხერხი არის. რაჭველები იყვნენ ცნობილი დურგლები, საუცხოო ხის ხურულები. აი მორიდან ხერხავდნენ ესეთი ხერხით ორი კაცი ფიცას. ჰორიზონტალურად გადევდნენ ხარაჩოზე დიდ მორს, ერთი კაცი დაბლა იყო, მეორე მაღლა და ესეთი ხერხით აი მორიდან გამოხვალდათ ფიცრები. აი ნამგლებს მემინდვრეობისთვის გამოიყენებდნენ მოგეხსენებათ. რაჭაში ითესებოდა აი ბევრნაირი ხორბლის ჯიში. აი კევრი არის აი ეგრეთ წარმოდგენილი. კალო იყო ადგილი, სადაც აი მომკილ პურის თავთავებს მოშლიდნენ, კერს დაადებდნენ, ზედ ადამიანები და ხარი იყო ამაზე გამოგმული, ეს წრეზე ტრიალობდა და აი გალეწავდა შვიდა პურის თავთავებიდან, გამოდიოდნენ ერთ სიტყვით მარცვალს. მთელი პროცესი იყო, აი მერე აი აბრადებით ნიჩბებით გაანიავებდნენ ამ პურის თავთავებს, აი მარცვალი ცალკე დაიყრებოდა, ბზე ცალკე დაიყრებოდა, პურის მარცვალს მერე აი არნადებით მოაგროვებდნენ. ეს არის ეს გაცხრიალდნენ, მერე გაწმენდნენ, ჭუჭხს მოაცლიდნენ ამ მარცვალს და აი წისქვილი. ეს ხელის წისქვილია, მოგეხსენებათ, აი დიდი წისქვილები უფრო იყო დიდ მდინარეებზე მოწყობილი, ნაკადულებზე მდინარეებზე მოწყობილი და იფქვებოდა ფქვილი და აი საუცხოო
პური წვებოდა რაჭაში, მახა, ზანჯური, ეს ჯიშები, ყველაზე ესეთი გამორჩეული ჯიშები იყო, ენდემური პურის ჯიშები, რომელიც აი რაჭაში მოდიოდა. რაჭა მეჩხუმისთვის იყო მხოლოდ დამახასიათებელი. აი ხის ხურულობის აი საუცხოო ნიმუშებია ერთ წარმოდგენილი. კოლხური ოდასახლების ჭვირული აივნის ფარდები და აი რიკულებია წარმოდგენილი. რაჭველები იყვნენ საუცხოო დუგლები, საუცხოო ხელოსნები. აი მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან რაჭველი დუგლები პირველობდნენ მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს სხვადასხვა კუთხეებში მოგზაურობდნენ რაჭველი დუგლები, რავი, მთელი საქართველოს მასშტაბით, რავი, აი სამეგრელო, იმერეთი, გურია, აღმოსავლეთ საქართველოში გადადიოდნენ ჩრდილო კავკასიაში რა წარმოიდგინეთ და დღესაც აი მთელი საქართველოს მასშტაბით თუ სადმე კოლხური ოდასახლები აშენებული დიდწილად რაჭველი დუგლების და ხელოსნების მიერ არის შექმნილი და აშენებული და სხვადასხვა ხის სამეურნეო ნაგებობები რა. აი მაგალითად აი ქვემო რაჭაში ძალიან საუცხოო მოხელეები იყვნენ ნიკორწმინდელები, ხოტეველები, ზემო რაჭაში აი გომელები, წედურები, ქვედელები, რა ვიცი. სამწუხაროთა ეს ტრადიცია მივიწყებას მიეცა და ისეთი ხელოსნები და დუგლები დღესდღეობით აღარ არიან. აი ყურძნის წვენის ტრანსპორტირება ხდებოდა ესეთი რეზერვუარებით. ცხოველის ტყავისაგან დამზადებული რეზერვუარები არის, ჩაასხამდნენ ტიკებში, კოლოტებში, ცალებში და ერთ სოფლიდან მეორე სოფელში გადაიტანდნენ. მერე ჩაასხამდნენ ქვევრებში, ეს პატარა ქვევრები აქვს წარმოდგენილი, მაგრამ იყო ძალიან დიდი ქვევრები, ტონიანი, 2 ტონიანი, ტონანახევრიანი და საუცხოო ღვინოებს დაადუღებდნენ. ეს არის წბერი, ხო? წბერი, დიახ. საწნახელში რომ დაწურავდნენ ყურძნს, ჭაჭა დარჩებოდა, რომელსაც წვენი არ ჰქონდა ბოლომდე გამოცლილი, მერე მოიტანდნენ ამ ჭაჭას, ჩაყრიდნენ, დაპრესავდნენ, დაწნეხავდნენ, მაქსიმალურად გამოაცლიდნენ წვენს. ერთ წვეთსაც კი არ დაკარგავდნენ. ეს არის ავეჯი, დიახ, აი ტახტი, საწოლი, აი საუფროსეს კამების კოლექციებია, აი ხის სკივრები, აი ნახეთ როგორი ლამაზი სკივრებია. ეს ყველა ოჯახში იყო მსგავსი სკივრები რამოდენიმე. ინახავდნენ მზითებს, სამოს, პროდუქტს, სხვადასხვა დატვირთვის დანიშნულებას, სამკაულებს აი პატარა სკივრებში ინახავდნენ. აი აკვნების კოლექციებია, უნაგირების კოლექციებია წარმოდგენილი. ხო, აი ეს ნიშნავს, რომ აქტუალური იყო, რაც ხენით გადაადგილება, ხო? აი თოვლზე სასიაულოდ გამოიყენებოდა მთაში, განსაკუთრებულად თხილამურები ჰქვია, აი ქალამნებზე გაიკეთებდნენ და დიდ თოვლზე რო არ ჩაფლობილიყო, დიახ, აი გადაადგილდებოდნენ. აი ეს არის ღორის ჯაგისაგან დაწნული თოკი, აი მაღლა რომ არის აი კუთხეში ჩამოკიდებული. წყილდა ჭიანჭველას ამბავი ხო გავხსენოთ, აი დაუბრევ თოქს და ბაწარსაო. ნამდვილად ღორის ჯაგრისაგან. ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი. აი მემინდვრეობისთვის აი ეს ცხრილები გამოიყენებოდა, აი მარცვლეული კულტურების ჭუჭყი მოეცილებიათ. აჰა. და არის აქ სხვადასხვა ზომის, ხო? რომ აი ეს გახლავთ კარაქის მოსაყვანი ჭურჭელი. ეს არის უფრო მთის რაჭისთვის დამახასიათებელი, ვარია ჰქვია ესეთ ნიმუშს. აი მექანიკური მოძრაობით რძის თავისაგან მოჰყავდათ კარაქი. აი ჯორგუები, ხორბალი ინაყებოდა. საშობაოდ დღესაც ხო გვაქვს რიტუალი, არა, კანგაცლით ხორბალს რო ხარშავთ და მივირთრებს 6 იანვარს შობის შემოლოცვის ჟამს. აი ესეთი ჯორგუებში ინაყებოდა ადრე ხოლმე, დღეს ახლა ვყიდულობთ. კანი ეცლებოდა ამაში და ეს არის აი მარცვლეული კულტურების დიახ საწყაუები არის, კოდები, ნაოთხალები, ბათმანები, სიდის მიხედვით ყველას თავის სახელი ჰქონდა და იცოდა ადამიანმა რა ტევადობის მარცვლეული ჩადიოდა ამ ნიმუშებში. დიახ. აი ხის გობები, ნახეთ აი სხვადასხვა სიდიდის ზომის, აი ნახეთ ის დიდი გობი. ხო, აი ეს ძალიან ზელდნენ ცომს, აი დიდი ოჯახები რო იყო, ესეთ დიდ გობებზე იზილებოდა ცომი, ცხებოდა პური. დღეში ზოგჯერ დიდ ოჯახში რამოდენიმეჯერ ცხებოდა პური, ბევრი სმაჭამა სჭირდებოდა. მაშინ მოყავდათ ხორბალი აქტიურად აი ნახეთ ტერიტორიაზე. ესენი სადღებლებია, კერამიკული სადღებლები, ეს ჩამოსაკიდებელი სადღებელი ეს ჩვეულა. დღესაც არის ყოფაში სხვათა შორის აი სოფლებში შეხვდებით ესეთ ნიმუშებს. წნული ჭურჭელი კალათები, გოდრები, გიდლები, აი გადატანა, განმოტანა ხდებოდა ხილის. აი ნაირგვარი კერამიკული ნიმუშები არის, აი ჩაფები, მეღვინეობის დორის მენახევრია, წარმოდგენილი, აი ნახეთ როგორი ლამაზი ნიმუშებია ორნამენტირებული. აი მთავრობებზეც აი კერამიკული ნიმუშები არის წარმოდგენილი. ბატონ დავით, ჩვენ ახლა რაჭულ ქორეოგრაფიაში გვხვდება სამოსი, რომელიც გაჩვენებთ ახლა.
თითქოს და რაღაცა გლეხი ადამიანის ეს ჩაცმულობას იყო გავს, უფრო მაგრამ არ იყო ეს რაჭველი ტრადიციული სამოსი, ხო? და აი ჩვენ რომ აი ვიცრად მე გაჩვენებ თისრაჭველი მანდილოსნის კოსტიუმს, რომელიც არის სრულიად უნიკალური და განსხვავებული და თქვენც დარწმუნდებით, რომ სწორედ აი ნიმუშებიდან აქვთ ასლირება იმ სხვადასხვა ფოლკლორულ ჯგუფებს. აი ნახეთ. აი ღების ყოფაა ეს. ვიტორიო სელას ფოტოს ასლებია. აი როგორ ემოსად ქალბატონებს. აი ნახეთ. აი უშუალოდ ეს ნიმუში რაჭველი მანდილოსნის, თისრაჭველი მანდილოსნის კოსტიუმი არის. ფერადოვანი წინსაფარი, ეს ჩიქილა მოსასხამი. ესეთი ნაქარგებიანი დიდი თავს, ესე ვთქვათ, თავსაფარი, თავშალივით. ეს სულაც არ გავს იმ სამოს, რითაც დღესდღეობით წარმოგვიდგება. ეს არის სოფელ ღებიდან წარმოდგენილი, დაახლოებით აი საუკუნეზე მეტი იქნება. და აი აქ რო გითხრათ, აი აქ არის წარმოდგენილი ჩვენი მუზეუმის ძველბეჭდური წიგნები და ხელნაწერი წიგნი. ჩვენი მუზეუმი რო გაიხსნა 1958 წელს, აი პირველად შემოვიდა ეს ექსპონატი. ხელნაწერი ვეფხისტყაოსანია. ჩვენი მუზეუმის ექსპონატების ათვლას ვიწყებთ ხელნაწერი ვეფხისტყაოსნით. მე-19 საუკუნის სადღაც შუა ხანებში უნდა იყოს გადაწერილი, ხის ყდა აქვს ყავგადაკრული და მას ყველა ექსპონატს აქვს მინიჭებული ნომერი და პირველი ნომერი არის ვეფხისტყაოსანი. დანარჩენი ძველი ბეჭდური წიგნები არის. ლიტურგიკული საღვთისმსახურო ლიტერატურა გახლავთ, ეს არის მარხვანი, დიდი მარხვის დღეებში საკითხავები ამ წიგნში თავმოყრილი, მოსკოვის სტამბაში დაბეჭდილი 1751 წელს. აი ბაქარის ცნობილი ბიბლია, აი სწორედ ამ სტამბიდან გამოვიდა. ეს არის საჩხერის სტამბისეული 60 ქულუ 1815 წელი. იყო ასეთი გამოჩენილი პიროვნება, ზურაბ წერეთელი საღვთო-ხუცესი, მან გამართა მოდინახეს ციხესთან სტამბა და სწორედ აი ერთ-ერთი წიგნი გახლავთ ეს 60 ქულუ, რომელიც ამ სტამბიდან გამოვიდა. ეს თბილისის ჟამნია, ლიტურგიკული ძეგლებია, ეს ერთ საღვთისმსახურო ლიტერატურა. ეს არის ებრაულად ბეჭდური წიგნი, ორი წიგნი, ეს სომხურად ბეჭდური წიგნი. ქალაქონში ცხოვრობდნენ ებრაელებიც, სომხებიც, მათ ჰქონდათ საკულტო ნაგებობები, სინაგოგა დღესაც არსებობს. და ეს სინაგოგიდან და ებრაელთა ეკლესიიდან შემოსული წიგნებია წარმოდგენილი. აი ეს გახლავთ აი მთისრაჭის ყოფისთვის დამახასიათებელი, საგომელა ჰქვია, წყლის საზიდარი არის. წყალს ჩაასხამდნენ, გადაიკიდებდნენ მხარზე, წაიღებდნენ, წამოიღებდნენ. განსაკუთრებულად აი თიბის დროს სამწყემსურში აი გამოიყენებოდა. აი ეს ქალამნებია ეგ წარმოდგენილი, აი ნახეთ. ესეთი ფეხსამოსი, ფეხსაცმელი. ტყავისგან კეთდებოდა, დიახ, თომი იყო ბალახი, რომელსაც ჩაფენდნენ შიგნით და სირბილისთვის, სითბოსთვის გამოიყენებოდა. ესე ცხოვრობდნენ საუკუნეების განმავლობაში რაჭველები. ბატონმა დავითმა მოგვითხრო, როგორ ვითარდებოდა მათი ყოფა-ცხოვრება. მუზეუმის კოლექციებიდან განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს რაჭის სხვადასხვა სოფლის ეკლესიებიდან ჩამოტანილი რელიეფები და ლაპიდარული წარწერებიანი ქვები, შუა საუკუნეების ხელოვნების ნიმუშები. აგერ არის წარმოდგენილი სოფელ სხიერის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის კანკელის ფრაგმენტები. მე-10 საუკუნის პირველი ნახევრით თარიღდება ეს კანკელის ნიმუშები. აი ნახეთ, კანკელის ფილა არის. მაღლა რეგისტრში მთავარანგელოზები არიან გამოსახული, მიქაელი და გაბრიელი, აი გაბრიელს საყვირი აქვს ხელში მეორედ მოსვლას, განკითხვის დღის მოახლოებას ამცნობს კაცობრიობას. აი დაბლა რეგისტრში ხელაპყრობილი მამაკაცი იოანე არის ფეოდალი, ქტიტორი, ვინც დაუკვეთა საფასე გაიღო ამ ეკლესიის მშენებლობისათვის. მის ბაჟებთან ერთად არის გამოსახული. აი ღვთისმსახური არის საცეცხლურით ხელში, ლიტურგიკული პროცესია არის ერთგვარი გამოსახული. ეს კანკელის სვეტი არის, 4 ესეთი სვეტი ჰქონდა ამ კანკელს და თითეული სვეტის თავში მახარებლები იყვნენ გამოსახული. აი წარწერა გამცნობს, რომ ეს იოანე მახარებელი არის მეოთხე სახარების ავტორი, წიგნი უფრია ხელში, დაბლა სასულიერო პირები არიან საცეცხლურით და სანთლით ხელში გამოსახული. ბატონ დავით, აი ეს რა პერიოდის მე-10 საუკუნის პირველი ნახევრით თარიღდება, ეგ შემეშალა სამწერობელი და სანთელი უფრია ხელში სასულიერო პირებს. ეს კაპიტელი არის, აი რგვალი ფორმით მიემართებოდა ეს სვეტი და კაპიტელი ზედ ედგა. აი აქ არის ასევე წარმოდგენილი
აი რელიეფები, ლაპიდარული წარწერებიანი ფილები. აი დღესაც გრძელდება ეს პროცესი, მოგეხსენებათ აი კომუნისტებმა დაანგრიეს ეკლესიები, მიწისძვრებით საკმაოდ ხშირია რაჭაში და რაც შესაძლებელია, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ხელოვნების ნიმუშები გადარჩეს, არ დაიკარგოს, მოგვაქვს მუზეუმში, ვიცავთ, პოპულარიზაციას ვახდენთ, ვიკვლევთ და ასე შემდეგ. აი ოჯახებშიც არის მიმოფანტული. ოჯახებიდანაც, აი მაგალითად ეს ნიმუში სევის სამების ეკლესიიდან არის ეს რელიეფი, თაბაშირის რელიეფი, რომელიც აი ოჯახში ინახებოდა, ეკლესია რო გაწმინდეს, მერე ეს მოიპოვებს ეს რელიეფი, ოჯახში ინახებოდა და თხოვეთ მერე და დაგვითმო. ეს კანკელის ფრაგმენტია, ისიც მე-11 საუკუნით თარიღდება. აი ეს ნიმუშები სრულ ახლახანს შემოვიტანეთ სოფელ მრავალძლის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიიდან, უწერის ღვთისმშობლის ეკლესიიდან და ნაკიეთის ნათლისმცემლის ეკლესიიდან. აი დღესაც გრძელდება ეს პროცესი და მუზეუმის ფონდები ივსება უმნიშვნელოვანესი ხელოვნების ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მოსახლეობა ამაში. აი ნახეთ, აქაც აი კანკელის ფრაგმენტები არის წარმოდგენილი მე-10 საუკუნის სოფელ ბოყვის მთავარანგელოზის სახელობის ეკლესიიდან. აი კანკელის სვეტებია, კანკელის ფილებია წარმოდგენილი, აი წარწერებიანი ფილები სომიწოს წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიიდან მე-11-მე-12 საუკუნით თარიღდება. აი ესეც აი პიპილეთის კანკელის სოფელ პიპილეთის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის კანკელის ფრაგმენტებია, ეს არქიტექტურული დეტალებიც აი სოფელ პიპილეთის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიიდან. აი სხვადასხვა სოფლის ეკლესიებიდან არის აი წარმოდგენილი, აი ბარიდან, ბუბის ჯვარიდან, ქედის უბნის მთავარანგელოზის სახელობის ეკლესიიდან. აი მაღლაც გვაქვს ძალიან საინტერესო არქიტექტურული ნიმუშები ეკლესიებიდან. რელიეფები არის წარმოდგენილი, შუა საუკუნეების ხელოვნების ნიმუშები, კანკელის ფრაგმენტები და სხვადასხვა არქიტექტურული ელემენტები. აი ნახეთ, აი ეს მშენებლები არიან გამოსახული. მე-11 საუკუნის სამფიგურიანი რელიეფური კომპოზიცია არის. აქ წარწერა აქვს ხუთსურად. წმინდა უსამებო შეიწყალე ოქროპირი და შვილნი მისნია, შუაში ოქროპირი არის. აქეთ-იქით მისი ვაჟები, კვირიკე და მიქელი. ვინც ალბათ ეს როგორც აი ამ რელიეფის შემსწავლელი დავით ხოშტარია მოგვითხრობს, ხის ხუროები უნდა იყვნენ აქ გამოსახული, საამშენებლო იარაღებით ხელში. აი ხის რელიეფი მე-10 საუკუნის სოფელ ქრისტესის ჯვარცმის სახელობის ეკლესიიდან მლოცველია აი გამოსახული ხელაპყრობილი, ვაზი არის, აი ყურძნის მტევანია. ეს წარწერაც სწორედ ამ ეკლესიიდან, რომელიღაც ერისთავის საამშენებლო მოღვაწეობაზე მოგვითხრობს, ეს წარწერა სამწუხაროდ აი ფრაგმენტია და სრულად არ იკითხება. აი ესეც არის წარწერიანი ფილა არის, ტიმპანის ფილა არის სოფელ ბარიდან. რა ვიცი ეს იყო. ანუ ეს ნათლად გამოხატავს, რომ მაგ პერიოდში და შუა საუკუნეებში, აი მე-10, მე-11, მე-12 საუკუნეში მძლავრი კულტურულ აღმავლობას ჰქონდა ადგილი საქართველოში და რაჭა გამონაკლისი თავისთავად არ იყო. რაჭა შეიძლება ითქვას ერთგვარ აყოლილი იყო ამ ფერხულს. და აქტიურად შენდებოდა ეკლესია მონასტერი. ძირითადად აი მნიშვნელოვანი ნაგებობები, ტაძრები სწორედ მე-10, მე-11, მე-12 საუკუნეში აიგო რაჭაში. ნიკორწმინდა აი გვირგვინი და მწვერვალი არის გამყოლველივეს. განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს სოფელ ჯოისუბნის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის სარკმლის რელიეფური შემკულობა. აი თავსართის ცენტრში აი დაზიანებული ფიგურა მაცხოვარია, ტახტსემჯდომი, აქეთ-იქით თავნი მოციქულთა, ეს პავლე მოციქულია, წიგნით ხელში, ის პეტრე მოციქულია, სამოთხის კარების გასაღები და გრაგნილი უპყრია ხელში პეტრეს. ეს ეკლესიის მოდელიანი მამაკაცი გაბრიელ მამასახლისი არის, გავლენიანი სასულიერო პირი, ვისი დაკვეთითაც საფასითაც აგებულა ეს ეკლესია. აი წარწერა გვამცნობს, წმინდაო ეკლესიაო შეიწყალე გაბრიელ მამასახლისი. მთავარანგელოზები გაბრიელის საყვირით ხელში მეორედ მოსვლას განკითხვის დღეს მოახლოებას ამცნობს კაცობრიობას და აი უშუალოდ განკითხვის სცენა. აი ეს არის განკითხვის სცენა. მიქელ მთავარანგელოზი სასწორი უპყრია ხელში და მაღლა მართალთა დაბლა ცოდვილთა სულები არის. საშინელი სამსჯავრო განკითხვის დღე. აი წმინდა გიორგი კლავს იმპერატორ დიოკლეტიანეს, წმინდა თევდორე ამარცხებს გველეშაპს. ეს რელიეფი გამოფენილი იყო ბრიუსელის ისტორიულ მუზეუმში გასულ წელს. აი ეს დიოკლეტიანის გამოსახულებით ხშირი არ არის, ხო?
არის მაინც ხშირი, აი ნიკორწმინდაშიც თუ დააკვირდებით არის ჭედურ ნიმუშებზე, ფრესკებზე. მთაში განსაკუთრებით პოპულარობით სარგებლობდა ეს ორი მხედარი და ხშირად ერთად გამოისახებოდა წმინდა გიორგი, წმინდა თევდორე. როგორც აი ბოროტების დამრტყუნველები. ესეც ჯოისუბანი არის, იმავე ეკლესიიდან არის, აი ხარების სცენა არის. მთავარანგელოზი გაბრიელი ახარებს აი მარიამს. ეს მარიამისა და ელისაბედის შეხვედრა არის. მე-10 საუკუნით თარიღდება ჯოისუბნის რელიეფები. აი ნახეთ თუ დააკვირდებით, აი შეღებილი იყო რელიეფი, აი წითელი ფერს ამჩნევთ ალბათ. დიახ. აი მწვანე სამოსის ნაოჭებში, აი მწვანე ფერით დომინირებს. შეღების ტრადიცია შუა საუკუნეების საქართველოში საკმაოდ მიღებული იყო. მეტი გაუმსახველობითი ეფექტი რო შესცენოდა რელიეფს. აი სხვადასხვა ეკლესიებიდან ჩამოტანილი რელიეფები არის. აი ამაზეც რო გითხრათ. ეს ლუდსახარში არის. ეს არის ოსური ოჯახიდან. ახლა რაჭაში არ იყო ლუდის ხარშვის ტრადიცია. რაჭა ხო ემეზობლება. კი. სამხრეთ ოსეთს, ჩრდილოეთ ოსეთს. და ქალაქ ონიდან შემოვიდა ერთ-ერთი ოსური ოჯახიდან. ოსებს დიდი ტრადიცია აქვს ლუდის ხარშვის და აღმოსავლეთ საქართველოს მთიელებს. შავში, ხევსურეთში, თუშეთში დღესაც ხარშავენ ლუდს. რაჭაში ღვინო იყო. ლუდის ხარშვის ტრადიცია არის.